გამარჯობათ მეგობრებო, იმედია კარგად დაისვენეთ, კარგად ხართ. სანამ დავიწყებდეთ გაკვეთილს, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის მოწონება, გამოწერა, გაზიარება, კომენტარების გაკეთება. სულ მთხოვდით ხოლმე, რომ მესწავლებინა სიმღერა და დღეს მოვედი ესეთი სიურპრიზით. გადავწყვიტე გასწავლოთ ლაღიძის სიმღერა თბილისზე. დარწმუნებული ვარ, ყველას ძალიან გაგიხარდებათ. მაშ ასე დავიწყოთ. ესე იგი, არის თვლა 3/4, გასაღებში აქვს სი ბემოლი და მი ბემოლი. მე მგონი ყველასთვის ნაცნობი მელოდიაა და ძალიან არ გაგვიჭირდება აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ყველას გვაქვს გამჯდარი ყურში, ტექსტიც ვიცით ყველა, დარწმუნებული ვარ ბევრი თქვენგანი მღერის კიდევაც ამ სიმღერას, ასე რომ დარწმუნებული ვარ თავს ძალიან მარტივად გავართმევთ. ეხლა ვნახოთ პირველი ტაქტი, მარჯვენა ხელი. ეს არის ფა ლა ბემოლ. პირველი ორი ბგერა. ნახეთ. ეს ავიღოთ მეხუთე, მესამე თითით. მე ნოტებს დავიდებ აქ ქვემოთ, რომ გამოგიჩნდეთ კლავიატურა. ესე იგი ფა ლა ბემოლ, მესამე მეხუთე თითით ავიღოთ. ნახეთ. შემდეგ მოდის მი ბემოლ სოლ. ეს ავიღოთ მეორე მეოთხე თითით. აი ასე. და შემდეგ მოდის რე ფა და ეს ავიღოთ პირველი მესამე თითით. ესე იგი ნახეთ, აი ესეთი რაღაცა უნდა გამოგვივიდეს. 1 2 3 და თვლა იქნება სულ ესე, ხო? შემდეგ ნახეთ. გადამული არის მეორე ტაქტში უკვე ლიგით და ორივე ერთნაირი ბგერა არის, იგივე არის რე ფა და ამიტომ არ ვუკრავთ, ეს უკვე ვიცით და მხოლოდ ვითვლით ე თი. ნახეთ, შემდეგ ავიღოთ პირველი მეხუთე თითით სოლ ფა. შემდეგ თუ დავაკვირდებით ზედა ბგერას ყველგან ფა არის, ანუ არ იცვლება ეს ფა და მარტო დადის აი ეს პირველი თითი, ნახეთ. მერე მოდის ლა ბეკარ, იმიტომ რომ წინა ტაქტში იყო ლა ბემოლი და ამიტომ არის აქ ბეკარი გაბათილებულია, რომ ჩვენ ავიღოთ ლა ჩვეულებრივი, ხო? შემდეგ ნახეთ სი ბეკარ, იმიტომ რომ გასაღებში აქვს სი ბემოლი, შემდეგ მოდის დო და ისევ რე. ანუ ნახეთ როგორ გამოვა. ნახეთ სად ავიღე ახლა მე, ნახეთ თითები სად შევცვალე, გეტყვით. პირველი, შემდეგ ლა ისევ ავიღე. ესე იგი ესეც შეიძლება, ნახეთ. 1 2 სიმ-დე რო ავიღოთ პირველი თითი და შემდეგ დოზე უკვე მეორე თითი და რეზე მესამე თითი. ნახეთ. თბილისო, ხო? მზის დაბარდების. ეს შესავალი ეხლა ჯერ არ არის სიმღერა, მაგრამ ალბათ უკვე იცანით. ეხლა ნახეთ, გადავდივართ შემდეგ მესამე ტაქტზე. ეს არის მი ბემოლ სოლ. მესამე მეხუთე თითით ავიღოთ ისევ, შემდეგ რე ფა, ნახეთ. მი ბემოლ სოლ ისე, ესე იგი ფა რე ო 1 2 3 1 2 3, უფრო სწორად, ხო? ესე იგი გამოგვივიდა ესეთი რაღაცა, ნახეთ. დავიგეთ, ხო? ეხლა შემდეგ მეორე ხაზის მარჯვენა ხელს ვარჩევთ ჯერ. ნახეთ, დო, მი ბემოლ, სოლ. ნახეთ, პირველი თითით ავიღოთ ეს დო, მესამე მეხუთე თით მი ბემოლ სოლ. შემდეგ მოდის სი ბეკარ, ნახეთ. იგივე, მი ბემოლ სოლ რჩება და სი ბემოლი. მე მგონი მარტივია. შემდეგ მოდის, ნახეთ, ლა და ეს მი ბემოლ სოლ ისევ რჩება. პირველი მესამე მეხუთე თითით, ნახეთ, პირველი თითი ლაზე, მი ბემოლზე მესამე თითი და მეხუთე თითი სოლზე. ნახეთ, როდესაც ჩვენ ზედა ბგერებს ავიღებთ მი ბემოლ სის მერე მეორე მეოთხე თითით ავიღოთ რე ფა. მაგრამ ეს ლა ისევ რჩება, ხედავთ? იმიტომ რომ ნახეთ, გახანგრძლივების ნიშანი უწერია, იმედია ჩანს წერტილი გვერდზე. და შემდეგ ნახეთ და პირველი მესამეთი მოვდივართ დო მი ბემოლზე. მოდით აქედან აქამდე ჯერ დაგიკრავთ ხელახლა, რომ ნახოთ. მივხვდით ხო, ნახეთ? ეხლა როგორი თემა არის? ეს სამივე ბგერა, ნახეთ, ლა, დო, მი ბემოლ გადამულია ლიგით წინა ტაქტის ნოტებთან, ამიტომ ამასაც არ ვუკრავთ, მხოლოდ ვითვლით. და შემდეგი ბგერა არის ფა, მი ბემოლ, ნახეთ. და იგივე პრინციპით არის, ზედა ბგერა რჩება მი ბემოლები და ამოდის ესე იგივენაირად. ნახეთ, ფა, სოლ, ლა, შემდეგ მეორე თითით ავიღოთ სი ბემოლ. აი, შეგვიძლია მეხუთე თითით ავიღოთ, ნახეთ, აი, ვისაც გიჭირთ, ვთქვათ, აიღეთ მეოთხე თითით, მეხუთე თითით ავიღოთ. აი, ნახოთ როგორ უფრო კომფორტულია თქვენთვის. და იგივე პრინციპით, ნახეთ, ფა, სოლ, ლა, შემდეგ სი ბემოლიდან შეგვიძლია მეორე თითი ავიღოთ და მესამე თითი დოზე. ეხლა შემდეგ რა მოდის, ნახეთ. სი ბემოლ, რე, ფა. 1, 2 და 3, იმიტომ რომ გახანგრძლივების ნიშანი უწერია, ხო, წერტილები. ეხლა ნახეთ რა ხდება. შემდეგ ტაქტში რე და ფაც ლიგით არის გადამული და არ დავუკრავთ და არის მხოლოდ ლა ბემოლი. 1 2 3. ესე იგი ესე იქნება, ნახეთ 1 2 3, 1 2 3 და ასევე პირველი თითით ავიღოთ ეს ლა ბემოლი. ეხლა ნახეთ შემდეგი ტაქტი. ესე იგი, არის სოლ, დო, მი ბემოლ. პირველი, მესამე, მეხუთე თითით ავიღოთ, აბა. და მერე არის მეორე მეოთხეთი ავიღოთ სი ბემოლ, რე, ნახეთ. და ისევ მესამე მეხუთეთი დო მი ბემოლი, არა? და შემდეგ ტაქტში იგივე, ნახეთ, დო მი ბემოლი არის ლიგით გადამული, არ ვუკრავთ, ვითვლით. 1 2 3 1 2 3. იგივე პრინციპით არის ეს თითები, ხო? ზედა ბგერა რჩება და პირველ თითით მოვდივართ ესე სოლ, ლა, მერე სი ბემოლ, დოზე მესამე თითით, ლა, ისევ პირველი თითით ავიღოთ და მერე ნახეთ მეორე მეოთხეთი ავიღოთ სი ბემოლ რე და პირველი მესამეთი ავიღოთ ლა დო და ისევ მეორე მეოთხეთი სი ბემოლ რე, ხო? შემდეგ ნახეთ იგივე არის პრინციპი, ხო? სოლ, პირველი თითით სი ბემოლ რე, შემდეგ მოდის ნახეთ ფა დიეზ სი ბემოლ რე, შემდეგ მოდის ფა ბეკარ სი ბემოლ რე. და შემდეგ ნახეთ მი ბეკარ, რატო? იმიტომ რომ მი ბემოლი აქვს გასაღებში და აქ გვჭირდება ახლა ჩვეულებრივი მი. მი ბეკარ, ანუ მი, ლა, დო დიეზ, ნახეთ 1 2, ესე იგი მი, ლა, დო დიეზ, პირველი, მესამე, მეხუთე თითით, შემდეგ მეორე თითით ავიღოთ სოლ, ესენი უნდა ავხსნათ. და მესამე მეხუთეთი ისევ ლა, დო დიეზ და შემდეგ ნახეთ მივხვდით, ხო? ესე იგი ნახეთ 1 2 სა და მიზე არის სი ბემოლ დო. ესე იგი ესე იქნება. და შემდეგი ტაქტი ნახეთ, მი ბემოლ ლა დო ბეკარ, 1 2 სოლ. თითები ისევ ისე, პირველი, მესამე, მეხუთე, 1 2 სოლზე, მეორე თითი, სამი, სოლ დო, მეორე მეხუთე თითით, სამი, პირველი თითით ფა დიეზი, მერე ავიღოთ რე სოლ სი ბემოლი, ერთი, პირველი, მეორე მეოთხე თითით ავიღოთ. შემდეგ მოდის, ნახეთ, მცირე ოქტავაში გადავდივართ სოლ, სი ბემოლ რე, ორი და სამი არის, ნახეთ, სი ბემოლ რე სოლ, ესე იგი ესე ნახეთ. შემდეგ მოდის სოლ, დო, მი ბემოლ, მცირე ოქტავის სოლზეა საუბარი. და შემდეგ მოდის დო, მი ბემოლ, სოლ. პირველი, მეორე, მესამე თითით ავიღოთ, 1 2, პირველი, მესამე, მეხუთე, 3, 1, მარცხენა ხელი უკრავს ამას, შემდეგ 2, არის სოლ, სი ბემოლ, რე, ისევ და პირველი, მეორე, მესამე თითით ავიღოთ, 1 2 და ნახეთ, არის ესეთი ბგერები შემდეგ სი ბემოლ, რე, სოლ, 3 და შემდეგ 1 2 3. ეხლა ნახეთ რა ბგერებია. ლა, მცირე ოქტავის, დო, პირველი ოქტავის, რე, 1 2, შემდეგ მოვდივართ დო, რე, ფა დიეზ, 3 და 1, ისევ ის ბგერები ნახეთ, სოლ, სი ბემოლ, რე, 2, სი ბემოლ, რე, 3, შემდეგ 1 2 3, ეს არის სოლ, დო, მი, 2, მერე დო, მი, სოლ, დო, მი ბემოლ, სოლ. ესე იგი, სოლ, დო, მი ბემოლ, 1 2 3 1, იგივე, ნახეთ, სოლ, სი ბემოლ, რე, 2, სი ბემოლ, რე, სოლ, 3. იგივე, 1 2 3 1 2 3. უკაცრავად, ესე იგი გადავედით ჩვენ უკვე სიმღერაზე. მოკლედ, აი შესავალი მთავრდება აქ, ნახეთ. აი აქ მთავრდება და შემდეგ მოდის ნეტავ სად არის კიდევცა ეს. მოდით ვისწავლოთ ჯერ შესავალი. კარგით. ეხლა ვნახოთ მარცხენა ხელი და შემდეგ მარცხენა ხელთან ერთად უფრო გაგვიადვილდება. ესე იგი, აი ასე ნახეთ. ესე იგი მარცხენა ხელში არის სოლ, სოლ. პირველ ტაქტზე ვსაუბრობთ, ხო? იმისი დიდი ოქტავის და კონტროქტავის სოლ, სოლ. 1, ნახეთ შემდეგ სოლ, მცირე ოქტავის, რე, პირველი ოქტავის და ფა. ესე იგი 1 2 3. აი ვალსივით არის ხო სამი მეოთხედი თვლა. ახლა ერთად ნახეთ. ეხლა შემდეგი ტაქტიც იგივეა, ნახეთ სოლ, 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 რე, ფა. და ამ დროს რა შვება ეხლა ნახეთ? ეხლა მარჯვენა ხელი არ უკრავს, მარცხენა უკრავს და შემდეგ წამოვიდე, ნახეთ. ეხლა ერთად ლასთან. ეხლა ნახეთ ეს რა ბგერებია. მესამე ტაქტი მარცხენა ხელი. დო, დო. ეს არის მცირე და დიდი ოქტავის დო, შემდეგ ისევ სოლ, დო, მი ბემოლ, მცირე ოქტავის სოლი, დო და მი ბემოლ პირველი ოქტავის. ნახეთ. ეხლა ერთად. ეხლა ნახეთ, იგივე არის აბსოლუტურად შემდეგი ტაქტის მარცხენა ხელი და ეხლა დოსთან ერთად ვუკრავთ. ნახეთ, 1, ეხლა სი, 2, 3, მივხვდით, ხო? ეხლა კიდე დაგიკრავთ აქამდე, ნახეთ. ეხლა გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი ჩვენ ვთქვით, რომ მარჯვენა ხელში ვართ ლა, მი ბემოლ. აი ეს უნდა დაუკრათ. მარჯვენა ხელში. ეხლა მარცხენაში რას ვუკრავთ? ნახეთ, ფა, ფა. დიდი და კონტროქტავის, ხო? ფა, ფა, მარჯვენა ხელში ფა, დო, მი ბემოლ, მცირე ოქტავის ფა, პირველი ოქტავის დო, აი. ეხლა მარცხენა ხელი იგივე არის, ზუსტად იგივე პრინციპით. მარცხენა უკრავს, მარჯვენა ეხლა შედის. ეხლა გადავედით შემდეგ ბგერაზე, ტაქტზე, ნახეთ. მოდით ვნახოთ ჯერ მარცხენა ხელში რა ნოტებია, ეს არის სი ბემოლ, სი ბემოლ. დიდი ოქტავა და კონტროქტავა. შემდეგ არის ფა, სი ბემოლ, რე. ანუ მცირე მერე ოქტავაში ვართ და რე გადმოდის, ესე იგი პირველ ოქტავაში. ეხლა მარჯვენა ხელში არის სი ბემოლ რე ფა. ნახეთ. 1 2 3. ეხლა რო გითხარით მე რომ ეს არ იკვრება რე და ფა და მარტო სოლ, ბოდიშით, მარტო ლა ბემოლს ვიღებთ, თქო აქ ვართ. ეხლა მარცხენა ხელში რა ხდება? ნახეთ ხო გვქონდა სი ბემოლ, სი ბემოლ. ეხლა გვაქვს სი ბეკარ. აი ამ ლა ბემოლთან ერთად. 1 და ნახეთ, ზედა ბგერა არის რე ფა, ხოლო აი ეს ქვედა ბგერა არის მცირე ოქტავის ლა ბემოლი. მოდით აი ამ ორ ტაქტს დაგიკრავთ ეხლა ერთიანობაში, რომ აი მიხვდეთ. ცოტა მიჭირს ეხლა ესე დაკვრა, მუხლებზე რომ მიდევს, მაგრამ არა უშავს. ეხლა უბრალოდ მე მინდა რომ კლავიატურა დაგანახოთ თქვენ. და შემდეგ რა ხდება? ნახეთ, მარცხენა ხელში არის დო, დო, ისევ ხო? დიდი და კონტროქტავის დო. ერთი, ანუ ბანები ქვია ამას, მეგობრებო. ერთი. შემდეგ ნახეთ, სოლ, დო, მი ბემოლ ისევ. ორი, სამი. ეხლა ნახეთ როგორ ვუკრავთ. მარჯვენა ხელში გვაქვს სოლ, დო, მი ბემოლ. ეხლა ისევ მარჯვენა ხელი არ უკრავს და ვითვლით და იგივე ბგერები არის მარცხენა ხელში. ნახეთ, ეხლა მარცხენა ხელში რა ხდება? სოლ, სოლ. ეხლა აი ეს სოლ არის აკორდი, ესა ბანი და აი ეხლა ეს აკორდი არის სოლ, სი ბემოლ, რე. ესე იგი ასე, ნახეთ. ეხლა იგივეა მარცხენა ხელში. მარჯვენაში ნახეთ რა ხდება? სოლ, ფა დიეზ, ფა ბეკარ. მე მგონი მივხვდით, ხო? და შემდეგ ეხლა რა ხდება? მარცხენა ხელში არის ლა, ლა, ერთი, შემდეგ მოდის ნახეთ ორი, სამი, ეს არის მი ბეკარ, ანუ მი, ლა, დო ძიეზ, მცირე ოქტავის მი, ლა, პირველი ოქტავის დო ძიეზ. ეხლა ნახეთ მარჯვენა ხელში. ხედავთ? ანუ ჯერ მარცხენა ხელი ამთავრებს დაკვრას აი ამას. და შემდეგ უკრავს მარჯვენა ხელი. ესე იგი ნახეთ როგორ იქნება კიდევ ერთხელ. ეხლა მარცხენა ხელი რე, ისევ ოქტავა რე და რე, ლა, დო ბეკარ. ესე იგი 1, 2, 3 და სოლ, სოლ, 1, 2, 3. მოდით მარჯვენა ხელიც მივუმატოთ ამას. ეხლა მარჯვენა ხელში არის მი ბემოლ ლა დო. ერთი, ორი, სამი. ეხლა მარცხენა ხელში დო დო ნახეთ. ერთი, ორი, სამი. ეხლა მარცხენა ხელში სოლ რე, მცირე ოქტავაში, ხო? რე, რე, ისევ ოქტავა. აი ეს არის მეგობრებო შესავალი. მომავალ შეხვედრამდე.